ეხლა ჩვენი სახელმწიფო იმყოფება ისეთ პერიოდში, რომ ძირითადი, ასე ვთქვათ, იდეა ჩვენი ახლანდელი ხელისუფლების არსებობის არის სამართლიანობის აღდგენა. აი ეს სამართლიანობის აღდგენაზე ვარ ჩვენ სულ ყველა შეწუხებულები, რომ ეს არ ეხება კინოსტუდია „ქართულ კინოს“. ორსაათიანი თათბირის შემდეგ სააქციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომლებმა პრემიერ მინისტრისთვის წერილის მიწერის გადაწყვეტილება ერთხმად მიიღეს. კინოსტუდიის შენობაში მიმდინარე კრებაზე სააქციო საზოგადოების კუთვნილი წილის გასხვისების თემა განიხილებოდა. მთავარი მიზანი იყო ის, რომ აქციონერებმა უნდა მოესმინათ ის დანაშაული, რაც ჩაიდინა წინა მთავრობამ მათი აქციების, მათი წილის, უფრო სწორად მე ამას ხას ვსვამ, მათი წილის გასხვისების თაობაზე. თქვენ ესწრებოდით ამას და ნახეთ, რომ ეს იყო აღშფოთება სრული, იმიტომ რომ არავინ არ დაეკითხა მათ და ისე მოხდა მაგის გასხვისება. ნუ გასხვისება მოხდა ერთი მიზნის გამო, რომ ქონება, რომელიც იყო უმდიდრესი ქართული ფილმი, გადასულიყო სხვის ხელში. ქართული ფილმი 90-იან წლებში საქართველოს სახელმწიფოს გადაწყვეტილებით შეიქმნა და მისი ურთიერთობები ქვეყნის კანონმდებლობით რეგულირდებოდა. სააქციო საზოგადოების ქონება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე არსებული კინოთეატრებით, კინოგაქირავებით და აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ძველი კინოსტუდიით იყო წარმოდგენილი. ქართული ფილმის თანამშრომლები ამბობენ, რომ ქონება 2012 წელს ისე გაიყიდა, რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდათ. ამ 1/13 აქციათა მფლობელი იყო სააქციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომლები. ასევე 2/13 ფლობდა სახელმწიფო, ანუ კონკრეტულად ეკონომიკის სამინისტრო. მოხდა ეს ყველაფერი გადაწყვეტილება აუქციონის წესით გაყიდვა 2012 წლის თებერვლის დასაწყისში. ქართული ფილმის იურისტიკი აუქციონის წესების დარღვევებზე საუბრობს. მისი თქმით, სააქციო საზოგადოების კუთვნილი წილი უხეში კანონდარღვევებით გასხვის და დავით არაბიძე აღნიშნულ საქმეში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მაშინდელ ხელმძღვანელობას ადანაშაულებს. მნიშვნელოვანი არის შეფასების ნაწილი. ანუ რა ფასში იქნა შეფასებული აღნიშნული წილი, იმიტომ რომ აქციის შეფასება და წილის შეფასება ამ შემთხვევაში განისაზღვრება აქვს უამრავი მექანიზმი ამის შეფასებას. აქ იქნა ძალიან მიზერულ თანხაში შეფასებული. დოლიძის განცხადებით, კინოსტუდიის მენეჯერი არჩილ მენაღარიშვილი მინისტრ რურუას ბრძანებას ასრულებს. ქართული კინოს განვითარების ფონდი დღეს ნანა ჯორჯაძემ, ოთარ ლითანიშვილმა და კოტე ჩლაიძემ პროტესტის ნიშნად დატოვეს. შეხვედრა უცაბედი. უცაბედი შეხვედრა, სადაც ბატონმა აკაკი შარშიაშვილმა გაუზიარა თავისი წუხილი, რომ თურმე აქციების ის არაქვია სასამართლომ დაადგინა, რომ უნდა გაიყიდოს აქციები იმიტომ, რომ ჩვენ ქონია ქართული ფილმის თანამშრომლებს ქონია $4,800 ვალი ვიღაცა პიროვნების და ვიღაცა პიროვნების. ეს არის თავიდანვე ძალიან გაზომილი, თავიდანვე დაგეგმილი, როგორ უნდა მოხდა ეს პროცესი. ხედავთ ქართული ფილმის თანამშრომლები, აქციონერები, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში, თვაწლები 95 წელს შეიქმნა, ხო, სააქციო საზოგადოება. იმის მერე ერთი თეთრი არაუღია არც ერთი იმ მონაპოვარისგან დაცვა მოიპოვებია ქართულ ფილმს. ერთი აქციონერი თუ არის წინააღმდეგი რაიმის, ის საქმე არ შედგება არანაირად. აბა შევეკითხო დარბას, იცოდი? აქციები რო გაიყიდა, ვინმე მიცოდა? რა, არავინა ხო არ იცოდით? იცოდით ვინმე? აი პირველი დარღვევა, რასაც ქვია და თან კრიმინალური დარღვევა და სისხლის სამართლის დარღვევა. ეს არის, როდესაც შენ რაღაცას წვითავ და იმ ხალხს არაყენებ საქმის ქურში და არავის, ესე იგი არაფრად არ აგდებ.
ხატრო არ ეკითხებით კინემატოგრაფისტებს უпростоობას საშუალოთაობას ყველას შეკაიდეთ მამიშვილო ვისთან აგარ და რასთან აგარ საქმე ვისე თამაშები ქართულ ფილმზე თამაშები ჩვენ ახლა თუ ეს დავთმეთ რა აი იცოდეთ რომ აი ძალიან ცუდი ამბავი იქნება რა ჩვენ უბრალოდ როგორც კინო საზოგადოებას შეგვაქცევს ზურგს მთელი საქართველო მე ამას ვამბობ სრული გულწრფელობით ეს არის ჩვენი ცხოვრება ქართული ფილმი არ არის რაღაც ისეთი საკიბოვლენა უბრალოდ ქარხანა ეს იყო სიცოცხლე არა მარტო იმ ადამიანების ვინც აქ მუშაობდა არამედ მთელი ჩვენი ქვეყნის ეს იყო საამაყო ქართული ფილმი რომელთაც ამაყობდა საქართველო და ამაყობდა მსოფლიო მარცა ერთ მუნჩად შეიკრება მთელი კინო საზოგადოება მაშინ მართლა გაუჭირდება ჩვენი დამარცხება და ჩვენთან ბრძოლა ესეც ფაქტია აი ეს უნდა გავაკეთოს ეს მართლა ჩვენ ხელთ არის დიღმის ჩაგდება ხელში მთლიანად და მე ვაჭრობა მე მინდა რომ ახლა ამ საქმეში დათრულები და მიყავს მე რაც მაიას და აი ბატონ დასწრულის ქართული ფილმის თანამშრომლები შეიქმნა 90-იან წლებში საქართველოს სახელმწიფოს გადაწყვეტილებით და მათი იურიდიული შეთანხმები შეიქმნა სააქციო საზოგადოება ქართული ფილმი როგორც გამოიყვა ეს რაც ყოფილა ჩეულებრივი თავლიკი რომელმაც პირველი რაც დააკეთა პირველი იმ დღესვე დაწერა ხელშეკრულება სადაც ითხოვდა $1500 ეკვივალენტს ლარეთში ხელფას ყოველთვიურად ითხოვდა 300 ლარს თუ აქვსდები საწვავის ფულად თავის მანქანისათვის 150 ლარს ითხოვდა ტელეფონზე სასაუბროდ და პენსიაზე გასვლის შემდეგ როდესაც გავიდოდა თვითონ 55 წლის იყო და 10 წლის მერე ხო მიიღებდა 80% თავისი ხელფასი სიკტილა რა მგონია ჯერ ერთი თავიდანვე ვიტყვი რომ პრინციპულად აბსოლუტურად ვერ დახმარდი ამ რეზოლუციას უბრალოდ გონია რომ რაღაცნაირად გასარედაქტირდება გეტყვით იმას რომ აქციები გაიყიდა ეს 300,000 ლარი და 330,000 ლარი დევს ბანკში და ჩვენ კატეგორიულად ბატონოსოსო თქვენ იცით ეს ძალიან კარგად მოვითხოვთ რომ ერთი თეთრი არ უნდა მოაკლდეს ამ 330,000 ლარს იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ ამ დაბრუნებას ვინც იყიდა და დავიბრუნო ჩვენი აქციები რათალია რათალია ჩვენი ისეთრა მე ადამიანურად არ ვესმის რა გახდა ეს პრობლემა რომ წინა ხელისუფლების მიერ მიტაცებული ქართული ფილმის თანამშრომლების ქონება აქციებით გამოხატული არ ბრუნდება ამდენი ხანი ამოცანა იყო ძალიან მარტი ერთი მესამედი უნდა რამენაირად სახელმწიფოს ჩაიგდო ხელში ბადურწულაზე მე ესეთი განრისხებული არსად არ მინახია კლიპში კლიპში რომ ნახე ვინ ჩამიყო ჯიბეში ხელი. ო სახელმწიფო ჩამიყო ჯიბეში ხელი და წამართავ ჩემი აქცია. უბრალოდ მართლმადიდობაში ვარ მეც. ქეთი დოლიძე რო არა, ეს საკითხი უკვე ამაზე დიალოგიც კი არ შეიძლებაოდა დღეს, იმიტომ რომ ეს გაყიდული იქნებოდა. ეს ყველაფერი წამოწია ქეთი დოლიძემ. მოხდა საზოგადოების შეკრება. ერთი ამბავი, ვიხილეთ პროცესი, ხო? კი, მე ვარ მაიარეში წემ. როდესაც მე დამინიშნე ქართული ფილმის განვითარების ცენტრის დირექტორად, ზუსტად ამნიშნით ვიყავი დანიშნული, რომ ერთი მესამედის გადმოცემა მომხდარიყო. მიუხედავად იმისა, რომ ამ ბორდის წევრები უმრავლესობა არიან აქციონერები, ისინი არანაირად არ აღიარებენ ამ ერთ მესამედს. მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ ეკონომიკის სამინისტროს ეყოფა ვაჟკაცობა იმის, რომ წინა ხელისუფლების შეცდომა გამოასწოროს. და მიმართავ ჩემ კინემატოგრაფისტებს და მიმართავ ეკონომიკის სამინისტროს. მთლიანად. ეკონომიკის სამინისტროს რამე პრობლემა აქვს, რამე ბერკეტი ჭირდება, რომ ეს სამართლიანობა აღადგინო? აი თამაზ ორაშვილი, ვიძლევი იმის გარანტიას, უბრალოდ ეს თუ არ დათმეს ხო ისეთი მესამედი, აი მთელი ცხოვრების მანძილზე ჩრდილა თავედევნები ეკონომიკის სამინისტროს. ჩვენ ახლა თუ ეს დავთმეთ რა, აი იცოდეთ რომ აი ძალიან ცუდი ამბავი იქნება რა. ჩვენ უბრალოდ როგორც კინო საზოგადოებას შეგვაქცევს ზურგს მთელი საქართველო. მე ამას ვამბობ სრული გულწრფელობით. თუ მარცა ერთ მუნჩად შეიკრება მთელი კინო საზოგადოება, მაშინ მართლა გაუჭირდება ჩვენი დამარცხება და ჩვენთან ბრძოლა. ესეც ფაქტია. აი ეს უნდა გავაკეთოს. ეს მართლა ჩვენ ხელთ არის.